დაწვა. დაწვა. ჯიგარს წვავს. ეს სიმღერა წვავს ჯიგარს. სამი ქართველი გერმანიაში გზაზე. მარა ჯიგარს წვავს. თბილისი არ მოძრდება და ხალხი. უერთვის საქართველოს. პატრიოტი სამი გრძილის. მერამდენე თქია რაც უშენო თენდობა ერთი და იგივეა ყოველი თემთესბობა ცოტა ჩვენ შორის ვერავინ მერგება ვერავილად მოთვიანო ვერავინ გედრება დავიჯერო გაქრა ის რაც იყო ჩვენში მახსენდება თამაშების ხვენში მინდა მაგრამ მოგონებებს ვერში ჰეპი ენდინა და როგორც აძლევს ხაფრებში ჯერჯერობით მარტოა დაკარგული სიტყვებში ადრე ვათენებდით ერთად ეს მაგოლა ფიქრებში ფიქრებში ჯერა თუ არა თუ ჯერა მითხარი ოღონდ მალე ცოტა ჩარა ცოტა ჩქარა ამზე დაღლილი ფიქრები და მთენებია აგეძე ყველგან ეს მონატრები სუძილობ და მე ჯიგარე ჩაცვა ჯიგარო მე დავესლები უშენო საით მია საით მია რამდე ჯერ მინდა გაკოცო არ დამითვია 1 2 3 4 მეორე და წვეცდები მეორე და წგეთყვი მაპატიერა მე ხომ პირველად შევცდი მეცი ერთი შანსი დაკვირდები შევცვლი და სიყვარულს მოკლებ საბოლოოდ შევხსნი მოდი თორემ შენზე ფიქში მე რამდენი დამატენ და უცებ იცლება სიმღერა და გადადის Я тебя бум-бум-бум,